2018 წლის ახალი წელი გავატარე ქუჩაში. დიღომში წმინდა მიქაელის სავანტყოფოში ქუჩაში გავატარე. მეორე ახალი წელი გავატარე პარლამენტის წინ კარაუში. მესამე ახალ წელიც მოდის იგივე პარლამენტთან კარაუში. ეს ყველაფერი ვისაც ცოტა ამ დაგვარი ეს ჩემნაირი რაღაცაც მე გავდივარ ის კი არა აი ამის დაახლოებით რაღაც პროცენტულად თუ არ გამოულია ამას ადამიანი ვერ მიხვდება ძალიან რთულია ამ ყველაფერს ადამიანი რომ მიხვდეს ჯერ აიღეს ერთად ერთი ვაჟი მომიკლეს მე თელი სისტემა დამეჯახა იმისთვის რომ წაქცეული ვიყავი და გაჩუმებული ვიყავი ესეც არ გამოუვიდათ შემდგომში იყო ძალიან ბევრი მოქარები შანტაჟი დაშინება მოსკოვის ძალობები ძალიან ბევრი აუარებელი აქაც ნახეს რომ არაფერი გამოუვიდო და მის მერე გადაწყვიტეს რამენაირად ეს ადამიანი ფინანსურად და ფიზიკურად უნდა გავანადგუროთ აიღეს და ძმისშვილი მორისი მაჩალიკაშვილი რომელიც იმ თემერლანის ადგილას ყავდა აიღეს ციხეში გამოკეტეს პირდაპირ სრული ამ სიტყვის ნიშნულობით ტყვეთ აიყვანეს ხედავ ასე თუ ისე ძალაც მეცლება ძალა იმისთვის რომ ერთი ბრძოლა ადგედა მთელ ამ ბინძურ სისტემას დაეტაკო იმისთვის რომ სიმართლე გაიტანო მეორე ბრძოლა ისევ მოგიწია შენთავის ებრძოლო რომ დანარჩენ საქართველოში ხალხს იმედი არ დაუკარგო რომ აგერ ვახამ ჩაიქნია ხელი არაფერი გაუვიდა ეს უკვე მეორე ბრძოლა ჩემთავის ვებრძო აქ არ წავიქცე ამ ადამიანებს არ უღალატო